რაც მეხსიერება შემორჩა და ჩვენს რადიოს. ლალი გაბუნია გესაუბრებათ. მღერის პეტრე ამირანაშვილი. პეტრე ამირანაშვილის მოღვაწეობა, რომელიც თითქმის ნახევარ საუკუნეს ითვლის, თვალსაჩინო ეტაპია ქართული საოპერო თეატრის ისტორიაში, მის ჩამოყალიბებასა და განვითარებაში. პეტრე ამირანაშვილმა გასული საუკუნის 30-იან წლებში დაიწყო მოღვაწეობა თბილისის საოპერო თეატრში. დაუვიწყარია მისი შესრულებით დრამატული ბარიტონის პარტიები ქართულ თუ დასავლეთ ევროპის და რუს კომპოზიტორთა ოპერებში. ნოემბრის თვე პეტრე ამირანაშვილის ცხოვრებაში საკრალური აღმოჩნდა. ის 11 ნოემბერს დაიბადა 1907 წელს და 1976 წლის 26 ნოემბერს გარდაიცვალა. დღეს რამდენიმე უნიკალურ ჩანაწერს შემოგთავაზებთ საქართველოს რადიოს აუდიო არქივიდან, რომლებიც შესანიშნავად გვიხატავს გამოჩენილი ქართველი მომღერლის შემოქმედებით სახეს. ხელოვნებათმცოდნე ანტონ წულუკიძე. ბატონ პეტრესი იყო იშვიათი შეზავება საოპერო და დრამატიული სახიობისა, მომღერლისა და მსახიობისა. ბატონი პეტრე გამონაკლისი არ ყოფილა, მაგრამ პეტრე ამირანაშვილს ასეთი დინამიკა საოპერო მსახიობისა არ გვინახავს. 30-იან წლების დასაწყისიდან აიდგა ფეხი ბატონმა პეტრემ საოპერო სცენაზე და 36-37 წელზე შემდეგ დეკადაზე ეს დააგვირგვინა. ეს იყო გრიგალის გადარბენა სცენაზე. დაიწყო ეს დაისით და აბესალომით. და ბატონი პეტრეს, კიაზო და მურმანი, ეს იყო რაღაც საოცრება. პეტრე ამირანაშვილი დაუზოგველი შეუპოვრობით იზრდებოდა, ესე იგი მუშაობდა, მუშაობდა თავის თავზე. ისეთი კაფიობა და ამავე დროს ბრისხანება იყო მის გამოთქმაში, რომ ეს იყო რაღაცა უნიკალური მოვლენა. რასაკვირველია, მან უდიდესი ამაგი დასდო ქართულ ოპერას ჯერ კიდევ დეკადის დროს და შემდგომ უშუალო მონაწილე იყო ყოველი ახალი ქართული ოპერის დაბადების და მუშაობის პროცესების. ჯერ იყო ეს ანდრიაშვილის ოპერა კაკოღაჩაღი, შემდეგ უფრო დიდი მასშტაბით გამოვლინდა, როდესაც ავთანდილი იმღერა და შეასრულა შალვამშველიძის ოპერაში ამბავიტარიელისა
კიდეც მიიღო სახელმწიფო პრემია და დიდებულად შეასრულა ავთანდი და დიდებული ფაქტი იყო, როდესაც დავით ანდღულაძე ტარიელი და პეტრე ამირანაშვილი ავთანდილი ხვდებოდნენ ერთმანეთს სცენაზე და ეს იყო ვოკალურათაც სცენურად დიდებულად განსახიერებული. და ავთანდილის არიას ვახსოფელო რა შინ გახარ, მღეროდა მთელის ზნებით, გულით და ყველაფრით. მაგრამ ვფიქრობ, რომ მწვერვალი, სწორედ შემოქმედების მწვერვალი, ეს გახსნა ჩალხია ოთარ წათაკიშვილის ოპერაში მინდიე. პეტრე ამირანაშვილი იყო დიდი ზნებარების, იუმორის კაცი, არაჩვეულებრივი განცდა ჰქონდა მეგობრობის, რასაკვირველია, არაჩვეულებრივი დამფასებელი იყო მისი მასწავლებლების, დირიჟორების, რეჟისორების, რა თქმა უნდა უპირველესად ევგენი მიხელაძის, რომლის ხელშიაც სწორედ პეტრემ გააკეთა საოცარი ნახტომები. რასაკვირველია, განსაკუთრებით გულით ატარებდა თავისი უსაყვარლეს ქალიშვილის მედეას, მის წარმატებებს, დიდება მის ხსოვნას და დავიწყარია მარად მისი სახელი და პეტრე ამირანაშვილი ხდება მანათობელ ვარსკვლავად. გამოჩენილი ქართველი ტენორი ზურაბ ანჯაფარიძე. განსაკუთრებული იყო მისი ყველა როლი. იმის გამოყოფა არ შეიძლება და ვამბობ როლი, იმიტომ რომ ის არ იყო მხოლოდ მომღერალი. ეს იყო უდიდესი აქტიორი, რომლის სახებ აქ ჩემზე უფრო ცოდნე ხალხმა ილაპარაკეს, მაგრამ მე ამას ვამბობ როგორც მისი პარტნიორი და მისი გვერდით მდგომი. ძალიან ხშირად იყო ისეთი სპექტაკლები, როდესაც ვერ გძნობ თავს ისე კარგად, თქვათ კარმენი მიდის პირველი აქტი, ვიმღერე მეორე მოქმედებაში, ნუ ისე საშუალოდ რაღაცა ვერა ხარ, ნუ ადამიანი ხარ ხომ და დადგებოდი, ეხლა მე და ნოდარი ვიხსენებდით ანდღულაძე, დავდგებოდი კულისებში და მოუსმენდი მის გამოსვლას, როგორც კი იმღერებდა კუპლეტებს, როგორც იმღერებდა იმ ფრაზებს, სულ სხვანაირად მოვიმართებოდი. გამოვდიოდი და მერე ჩემ თავს ვერ ვცნობდი ხოლმე სცენაზე, იმდენად ამაღლებულად ვიყავი მისი სიმღერის ზემოქმედებით. ნუ რანაირად მოგიყვეთ, არა მომღერალი კაცი ვარ, ახლა როგორც მოახსენეთ, აღარ ზღერი ვარ, იმდენი არც სიტყვა მაქვს, მაგრამ ის როდესაც მღეროდა, ის იყო ზეიმი. ამასულ ხალი ჩემ სხორებას ხმათლ კაცობას, თითქოს მაძლებლი ამასულ ხლათანი სუფრე. კინორეჟისორი ვახტანგ ტაბლიაშვილი. აქ ბევრი რამ ითქვა. მის ვოკალზე, ბატონ პეტრეს ვოკალზე, მის დრამატიულ ნიჭზე, იუმორზე, მაგრამ ვინეიდან მე ხანძირად მუშაობდი ბატონ პეტრესთან, ორი-ოც ფაქტს მოგახსენებ. მუშაობ ფილმზე „კეთო და კოტე“. სასწრელი გადაღებები მაქვს და ძალიან გამიჭირდა
ლევანის ნახვა. გადავიღე სანდრო კავსაძე, სპარტაკ ბაღაშვილს რომ ვიღე, მთელი კოლექტივი გახარებულია, რომ ბოლოს და ბოლოს ნახეთ ლევანი. სპარტაკმა იმღერა, რაც არაფერს არ გაუკეთებია. ასე გახარებული რომ ვარ და გავიხედე უკან, სამხედრო პეტრე ამირანაშვილი ჩაცმული ლევანის გრიმით, კოსტუმით. მე მიმართე ჩემს ასისტენტს, რატომ მაგდე თუ ხარ ხომ მდგომარეობაში მეთ. თხოვარო, თქვენი ჭინი მეთ, მაპატიეთ, ეს ჩემი ბრალია. მოიდა და თქვაო, რომ გავიკეთებ გრინს, მეც გამსინჯე და არ ვივარგებ და წავალ. გათავდა ეს სპარტაკის გადაღება და მივედი ბატონ პეტრესთან და უთხარი, ბოდიში, რატომ მომივიდა ასე მეთ, გაიღიმა და ისე ჩაილაპარაკა. მთა თუ არ მივა მაგომეთთან, მაგომეთი მიომთასთან. პეტრე უგდებდა ყურს, ჩემ ნალაპარაკებს, რას ვეუნებოდი სპარტაკს. კარგად მოზომა, პეტრეს ნიჭი მოგეხსენებათ. რო აიღო ყანწი და გაუცინა, ყანს გაუცინა. ის იყო შესანიშნავი კადრი. პეტრე იყო საუკეთესო ლევანი. გავიდა დრო და დამიძახეს ოპერაში. რეპიციების დროს მე მოგრძალებით ვიყავი პირველ ხანში და მსახიობებს ვეტყოდი ხოლმე, რომ არ გინდათ მთელი ტონით, ნახევარი ტონით იმღერთ და მე ფსიქოლოგიურად გავხსნი სახეს. პეტრე ერასოდეს მთელი ტონით მღეროდა ყოველთვის და მეტყოდა ხოლმე, ნახევარი ტონით რომ მღერი, სახეს ნახევრად ვხედავ. ეს იყო არაჩვეულებრივი ენერგიული ხალისიანი მომუშევე, რაც მეც მიადვილებდა მუშაობას. და რა შემიძლია გავიხსენო გარდა იმისა, რომ ჩვენ შესანიშნავი მეგობრებად გარდავიქეცით. პეტრეს გახსენებით სულიერად ავმაღლებ ბატონებო და უსურვოთ ამ თეატრს ასეთი მსახიობები კიდე ოლოდეს მომავალს. ის თვისება, რაც პეტრეს ჰქონდა, ეს დაემატოს კიდე ახალ ნიშნად არ წავაგეთ. გამოჩენილ ქართულ ბარიტონს პეტრე ამირანაშვილს იხსენებდნენ ანტონ წულუკიძე, ზურაბ ანჯაფარიძე და ვახტანგ ტაბლიაშვილი. ეს უნიკალური ხმები 1993 წლის 8 აპრილს ჩაიწერა და შემორჩა ჩვენს მეხსიერებას და ჩვენს რადიოს. რაც მეხსიერება შემორჩა და ჩვენს რადიოს.